ჩადიგა მოდიგა ბედეკუთანო მე შენი ცქერით ნაღველი მშორდება მანი ღირღი დავგულღი არ უთხარო იქნება სულ ეს ხვალ ჩემი ოცნება გამარჯობა. დღეს კვირაა და ტრადიციულად მოამბის დასრულებისთანავე პირველი არხის ეთერში ფერმა იწყება. მე დემეტრე ერგემლიძე ვარ ამ გადაცემის წამყვანი. ჩვენ ახლა თეთრიწყაროში ვართ. ქვემო ქართლის ერთ ქალაქში, რომელსაც სახელი თურმე სწორედ აი ამ თეთრიწყაროს გამო დაერქვა. როგორც ამბობენ, მუნიციპალიტეტს საკმაოდ დიდი ტურისტული და სასოფლო-სამეურნეო პოტენციალი აქვს, თუმცა სამწუხაროდ ეს მიმართულებები აქ კარგად განვითარებული არ არის. მიუხედავად იმისა, რომ ინფრასტრუქტურა მოუწესრიგებელია და სოციალური ფონით საკმაოდ მძიმეა, ადგილობრივი თემი შეგვიძლია ვთქვათ, რომ საკმაოდ აქტიურია. დღევანდელ გადაცემაში გავიგებთ ყველის დამზადების რა საიდუმლო აქვს აჭარელ მეწარმეს და დავათვალიერებთ საოჯახო სასტუმროს, რომელიც თავის მხრივ ხელს უწყობს რეგიონში აგროტურიზმის განვითარებას. თუმცა მანამდე ერთად ნახოთ ჩვენი გადაცემის რუბრიკა სოფლ-მხედველობა და მეტი გავიგოთ თეთრიწყაროს ისტორიისა და თანამედროვეობის შესახებ. თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტი როგორც ლანდშაფტური და ბუნებრივი, ისე კულტურული და ეთნიკური მრავალფეროვნებით გამოირჩევა. შესაბამისად განსხვავებულია ადგილობრივი მოსახლეობის საჭიროებები და რეგიონის განვითარების მათეული ხედვა. მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე არსებული 400-ზე მეტი ღირსშესანიშნაობა თეთრიწყაროს დიდ ტურისტულ პოტენციალს ანიჭებს. თუ კი ნოყიერ ნიადაგსა და რბილ კლიმატსაც გავითვალისწინებთ, აქ წარმატებული სასოფლო-სამეურნეო საქმიანობაც შეიძლება. ასეთი გარემოს მიუხედავად მიმდებარე სოფლების უმეტესობა დაცლის საშიშროების წინაშე დგას. თეთრიწყაროს განვითარების ჯგუფმა საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში ინტენსიური სამუშაო პროცესის საფუძველზე შეიმუშავა ადგილობრივი განვითარების სტრატეგია, რომელიც მოიცავს 4 პრიორიტეტულ მიმართულებას. ეს არის სოფლის ინფრასტრუქტურის განვითარების ხელშეწყობა, სოფლო ტურიზმის განვითარების ხელშეწყობა, ასევე სხვადასხვა სახის სასოფლო-სამეურნეო თუ არასასოფლო-სამეურნეო და სოციალური ინიციატივების მხარდაჭერა და რაც მთავარია, გარემოს დაცვა, ბუნებრივი რესურსების მართვა და კატასტროფის რისკის შემცირება. ამ რეგიონს 3 ზონად ყოფენ: დაბალ, საშუალო და მაღალმთიან ზონად. შესაბამისად განსხვავდება სასოფლო-სამეურნეო თუ სხვა საქმიანობები. კვლევაში 1000-მდე მოსახლე იყო ჩართული. სწორედ მათი სურვილები აისახა განვითარების სტრატეგიაში. ყველა პროექტი, რომელიც მომავალში თეთრიწყაროში განხორციელდება, ამ დოკუმენტით იქნება ნაკარნახევი. ლიდერ მიდგომა სოფლის განვითარების ევროპული მოდელია. ის მოიცავს ადგილობრივი საჭიროების კვლევას, მცირე და საშუალო ბიზნესის დახმარებას, თემის აქტიური წევრებისათვის მეტი უფლებების მინიჭებას. უფრო მოკლედ რომ ვთქვათ, მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლები თავად წყვეტენ, თუ რომელი პრობლემის მოგვარებაზე უნდა გაკეთდეს აქცენტი. პროექტის საწყის ეტაპზე მოსახლეობა საკმაოდ პასიური იყო სკეპტიკურად განწყობილი მსგავსი ინიციატივების მიმართ. ჩვენ დაგვჭირდა საკმაოდ მძლავრი საინფორმაციო კამპანიის ჩატარება, რის შედეგადაც ჩვენ შევძელით ადგილობრივი განვითარების ჯგუფის შექმნა 7 კაცის შემადგენლობით და პირველმა წარმატების მაგალითებმა, პირველად მიღებულმა გადაწყვეტილებებმა და რაც მთავარი ადგილობრივი განვითარების სტრატეგიამ, რომელიც რეალურად მოსახლეობამ ნახა, რომ მათი შეხედულებების სამებ, მათ საჭიროებებზე და ინტერესებზე იყო დაფუძნებული, უკვე ბიძგი მისცა იმას, რომ მოსახლეობა აქტიურად ჩაერთო ამ პროცესში, რაც თავისთავად აისახა იმაშიც, რომ პირველივე საგრანტო კონკურსზე დაახლოებით 300 განაცხადი იქნა მიღებული. წარმატებული პროექტების მაგალითებს დღეს ერთად ვნახავთ. გავიგებთ, რით უწყობს ხელს რძის გადამამუშავებელი საწარმო და საოჯახო სასტუმრო რეგიონის განვითარებას.
ბატონი მერაბ ძირკვაძე, რომლის საწარმოში ჩვენ ახლა ვიმყოფებით, ის ამზადებს რამდენიმე საინტერესო რძის პროდუქტს, თუმცა ჩვენ ახლა ვესწრებით, როგორც ჩანს, იმერული ყველის დამზადების პროცესს თუ ვცდები. არა, იმერული ყველის დამზადების პროცესი, ოღონდ ძველი ქართული ტრადიციული ტექნოლოგიაა. მარტივზე დამზადებული კვეთით, ფორმატს შეუცვალით, უფრო იმერული ყველი არის უფრო მრგვალი ფორმის. აი, უფრო ეს არის იმერული. აი, ბებია როგორცაც აკეთებს. აი, როგორც ჩვენები. საიდან მოდის რძე თქვენს საწარმოში? რძე სუფთა ნატურალური, რა თქმა უნდა, ძალიან მაღალ ხარისხიანი, ამ ეტაპისათვის ცხიმიანობა არის 4.5 და 4.7. ძირითადად ღებულობთ ადგილობრივი მოსახლეობიდან და დამატებით, როდესაც ლაქტაციის პერიოდი ამ ეტაპისათვის არის ძალიან შემცირებული, დამატებით წალკის რაიონიდანაც ღებულობთ რძის რაოდენობას. რა გზის გავლა მოგიწიათ იმისათვის, რომ აი თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტში, სოფელ წინწყაროში აი ესეთი სტანდარტების დაცვით მოწესრიგებული საწარმო შეგექმნათ. ძალიან რთული პერიოდი გავიარეთ. ჩვენ გვქონდა რძის შემგროვებელი პუნქტი. ეს იყო დაახლოებით 4-5 წლის წინ. აღდგენილი რძე იმდენად გვიწევდა კონკურენციას და წინააღმდეგობას, რომ იძულებული გავხდით ჯერ დაგვეწყო აბსოლუტურად კუსტარული წარმოება, იმდენად მოწონებადი იყო წარმოიდგინეთ ახლა კუსტარულადაც დამზადებული ყველი, რომ მოგცა იმის შესაძლებლობა, რომ გავფართოვდით. ახლა რა ეტაპზე ხართ? ეხლა ვართ გაფართოების ეტაპზე. თითქმის ყოველწლიურად ვითარდებით. გამოცხადებული იყო პროექტი, მივიღეთ მონაწილეობა აი ამ პროექტში, გავიმარჯვეთ და უკვე დაფინანსების პროცესში ვიმყოფებით და ალბათ გვერდზე ნახავთ თქვენ ახალი შენობა დავდგით ამისათვის, რადგან ძალიან მალე ალბათ 1 თვენახევრის და 2 თვის შემდეგ საქართველოს ბაზარზე გამოჩნდება ახალი პროდუქცია ჩვენი, ეს იქნება ნატურალური რძის სამი სახეობა პროცენტულად, ასევე გვექნება მაწონი და არ ვიცი ახლა ეს მთიელება კარგად ვიცით ჩვენ დო, ეს არის არაჩვეულებრივი. ქართულად წარმებული დო, მე მგონი არც მინახავს ქართულ ბაზარზე. არა, ქართულ ბაზარზე ეს არ არის და ძალიან მალე იხილა თქვენ ქართულ ბაზარზე დოს. ძალიან საინტერესო. მოდი იქაც დამათვალიერებინეთ რა ხდება იქეთ ნაწილს. აი აქ დერდება რძე, კვეთავთ, რძეს ვადედებთ, დაახლოებით 40-45 წუთს ვაჩერებთ და შემდეგ ხდება რძის აჩეხვა. 15 წუთი ვალოდინებთ, რადგან განცალკევდეს შრაპისიდან ბელამო, ანუ ყველი, ხსნით კრანს და ჩავადებთ აგერ პირდაპირ, რომელიც თქვენ უკვე იხილეთ. როგორ ფიქრობთ? აი ეს ევროკავშირის დახმარება, რომელიც თქვენ მიიღეთ და გინდათ რომ გააფართოვოთ ეს თქვენი საწარმო, რამდენად შეუწყობს ხელს არა მხოლოდ თქვენი ბიზნესის წარმატებას, არამედ აქ ზოგადად თემის გაძლიერებას. ევროკავშირის პროგრამები არის ძალიან მნიშვნელოვანი. მეწარმის გაძლიერებისათვის, მაგალითად, ჩვენი საწარმო დავდეგეთ ფერში ევროკავშირის დახმარებით. რამდენად რთული, ან რამდენად მარტივი აღმოჩნდა თქვენთვის აი ამ გრანტის მოპოვება? პროცესი როგორი იყო? დაწერა იქ ბიუჯეტის დაწერა სჭირდება, მეწარმეს სჭირდება თავისი იდეის აღწერა, თავიდან შემდეგ რაღაც ეტაპების გავლა. ეს რთული გზაა თუ მარტივი? მე პროფესიით მათემატიკოსი გახდა. ანუ არ გაგიჭირდება. ბიუჯეტში და ციფრების თამაში არ გამიჭირდა. პედაგოგიკაცი, მათემატიკოსი, მეუღლე მყავს ფილოლოგი. არავითარ არ მიგიმართავს, რომ თქვათ ვინმეს დავაწინოთ პროექტი არა. თავად ჩვენით და იცით რა არის? პროექტს არ სჭირდება მოფიქრება. რა საქმესაც ადგიხარ და რა საქმეც იცი, თავად გკარნახობს იდეა თუ როგორ უნდა წარმოაჩინოს შენი პროექტი. ყველა პროექტს, რომელიც ფინანსდება ევროკავშირის მიერ, აუცილებლად სჭირდება თანადაფინანსება, რომელიც არ არის პატარა პროცენტი, უნდა აღვნიშნოთ. თქვენ საიდან მოიძიეთ ეს ახლა? ჩვენ ხელი შეგვიწყოთ თავად ჩვენი პროდუქციის რეალიზაციამ, პროდუქტი არ გრჩება. იყიდება, იმიტომ რომ ადრე ძალიან რთული იყო ჭიდილი აღდგენილ რძესა და ჩვენ დამზადებულ პროდუქციას შორის, მაგრამ ეს ბარიერი გადაილახა. ძალიან მალე უკვე სახელმწიფო გეგმავს, რომ ჩვენ ნატურალურ პროდუქციას ჰქონდეს თავისი ნატურალობის აღნიშნული სერტიფიკატი, ანუ ნიშანი. მომხმარებელს შეეძლოს გაარჩიოს, მომხმარებელი უკვე უფრო იოლად შეძლებს, რომ გაარჩიოს ნატურალური და აღდგენილი რძესა დამზადებული პროდუქცია. ძალიან კარგი ინიციატივაა. თქვენ მითხარით, რომ თქვენი პროდუქტი ძალიან აქტიურად იყიდება, თუმცა მაინც გაქვთ საჩვენებლად ჩვენთვის რამდენიმე სახეობის ყველი, შეიძლება რომ ვნახოთ. მოგზავნით, როგორ არა?
საკმაოდ მრავალფეროვანია, როგორც ჩანს, ისედაც თქვენი ყველის ასორტიმენტი, არის მრგვალი, არის ოთხკუთხედი მოგრძოც, მართკუთხედი, არის დიდი თავებიც. რამდენ ხანს ინახება ეს ყველი? აი ეს ყველი, რომელიც მე გითხარით ქართულ ტრადიციებზე დამზადებული მეთქი ძველი, ეს წარმოიდგინეთ, რომ გუშინ გაკეთებული უკვე დღეს ბაზარზე წავიდა. რაც შეეხება, აი უკვე ჩვენ ძალიან მალე ახალი მით უნდა დავიწყოთ სხვადასხვა ფორმებით გამოშვება. 9 კილოგრამიანებსაც შევთავაზებთ ძალიან მალე ბაზარს. ეს არის როგორც ჩვეულებრივი იმერული მეთქი, რო გითხარით, როგორც ჩვენი ბებიადაში თქვენი ბებია აკეთებს. ეს არის ქარხნული ყვალი, რომელიც ეს ერთი ცალი იწონის 7-8 კილოგრამს და აი ამის ტექნოლოგიური პროცესი არის ძალიან ხანგრძლივი. რამდენ ხანს გრძელდება? ჩვენ მაგალითად ამას 2 თვე-ნახევრიდან 3 თვემდე ვაჩერებთ. მართლა? შესაბამისად ფასიც იწევს, მაგრამ კი, რა თქმა უნდა შესაბამისად ფასიც ძვირი არის. ამას ვჭრით და ახლობით 9 კილოგრამიანი და გაგვაქვს ფუთავთ, ვაკუუმში ვაქცევთ, ჩვენ ბრენდავთ, გვაქვს ჩვენი ბრენდი, ლოგო, ეტიკეტი და ისე გაგვაქვს ბაზარზე. სად არის თქვენი სარეალიზაციო ბაზარი? დიდ სუპერმარკეტთა ქსელებში შეგვაქვს ეს პროდუქცია, რუსთავი თბილისი. საქართველოში მოგზაურობის და ამდენ ფერმერთან, მეწარმესთან შეხვედრის შემდეგ მე საერთოდ ერთი დასკვნა გამოვიტანე, რომ თუ კი ხარისხიანი პროდუქტი არსებობს, მას მომხმარებელი ყოველთვის ყავს და ამის პრობლემა არ არის. პირველ რიგში მაინტერესებს, როგორი გამოგივიდათ ეგრეთ წოდებული ჩლეჩილი. ამას დაგემოვნება უნდა. ნახეთ, გასინჯეთ თავად თქვენს. ეს არის ცხიმიანი და არა უცხიმო. ბავშვობაში არ მიყვარდა ეს ყველი, რომ ყოველთვის ძალიან მარილიანი იყო ჩემთვის. თუმცა ახლა ძალიან გემრიელია. ესეთი დახვეწილი გემო აქვს, იმასთან შედარებით, რასაც აჭარაში მივირთმევდით ხოლმე ზაფხულობით. მინდა ახლა ჩვენი სულგუნი დაგაგემოვნებინო. ისეთია რძე რომ გასდის, არა? კი ბატონო. ძალიან რბილი და არომატულია, თუმცა საინტერესოა, რამდენად ინარჩუნებს აი ამ სირბილეს და არომატულობას უკვე ვაკუუმში შეფუთვის შემდეგ. ეს ახლა ბატონო დემეტრი 2 დღის მაინც უნდა იყოს მარილწყალში, რადგან კარგად დაიკავოს ვაკუუმი. თუ ჭყინტს შევფუთავთ, ანუ ვაკუუმიზაციას გავუკეთებთ, აუცილებლად ვაკუუმი მაინც თავის წნეხს აკეთებს. და გამოვა ეს წვენი და გამოდის ეს ფორმას. კი, და კარგავს ფორმას. ვაკუუმირებული პროდუქცია თუ გვინდა გავიტანოთ ბაზარზე, ამისათვის საჭიროა რომ შესაბამისად მოვამზადოთ პროდუქცია ტექნოლოგიურად. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ გვაქვს მთლიანი პაკეტი, დაწყებული ალპური რძით, გაგრძელებული გამოცდილი რძის პროდუქტის მწარმოებლით და დასრულებული საწარმოთი, რომელშიც დაცულია ყველა სტანდარტი. შესაბამისად, აქ მიღებული პროდუქტი მართლაც იმსახურებს იმ მოთხოვნას, რომელიც ბაზარზე მართლაც არის. დიდი იმედი მაქვს, რომ როდესაც თქვენი ევროკავშირის გრანტი საბოლოოდ დასრულდება და გააფართოვებთ თქვენ საწარმოს, არა მხოლოდ რუსთავში და თბილისში, არამედ მთელ საქართველოში აღმოჩნდება ქსელში თქვენი პროდუქტი. გამარჯობა ბატონო თემურ. გამარჯობათ. ძალიან მიხარია რომ გესტუმრეთ. მინდა რომ ჩვენს მაყურებელს ვაჩვენოთ სასტუმრო, რომელიც აუცილებელია რომ იყოს რეგიონში, იმისათვის რომ ტურიზმი ელემენტარულად განვითარდეს, პირველი ნაბიჯები მაინც გადადგეს. შეიძლება ვნახოთ? მობრძანდეთ კი. ბატონო თემურ, როგორც უკვე მითხრეს, თეთრიწყარო საკმაოდ დიდი ტურისტული პოტენციალი აქვს, რომელსაც სჭირდება ათვისება და სჭირდება ამ მიმართულებას განვითარება. კარგია რომ სასტუმრო არსებობს, სადაც შეუძლია რომ ტურისტი დარჩეს. მაინტერესებს ძირითადად რის სანახავად ჩამოდიან ხოლმე თქვენთან ტურისტები? ტურისტები ჩამოდიან დაათვალიერონ ადგილობრივი მუზეუმი. დაათვალიერონ აგრეთვე სამშვილდის ციხე არის ციხესიმაგრე, რომელიც ძალიან დიდი ისტორია ითვლება იქიდან. არის გუდარეხის მონასტერი. არის ფიტარეთი, არის ბირთვისები, რომელიც ამ ბირთვისებში ადიან ხოლმე დაათვალიერებენ. ეს იყო ადრე უძველესი ციხესიმაგრე. ამასობაში წამოგეწიათ ევროკავშირის პროექტიც, რომელიც დაგეხმარებათ კიდევ უფრო მეტად, რომ აღიჭუროს თქვენი სასტუმრო იმ საჭირო ტექნიკითა თუ სხვა საშუალებებით, რაც გჭირდებათ. რა არის ეს? მინიმაციურები,
კონდიციონერები, ტელევიზორები, სარეცხი მანქანა და ასე შემდეგ. ევროგრანტი გვაძლევს შანსს, რომ უფრო გავზარდოთ ტურიზმთან კავშირი, მადლობლები წავიდნენ უფრო მეტად. ერთი შეხედვით შეგვიძლია თქვა, რომ 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო ცხადი არ არის, თუმცა რეგიონის დონეზე ალბათ ნორმალურია. თქვენ აკვირდებით ბოლო წლების დინამიკას ტურიზმის განვითარების. არის მზარდი, არის კლებადი, შესამჩნევად მზარდი, თუ აი რა მოლოდინი გაქვთ, აი მომავალ წელს როგორი იქნება მაგალითად ტურისტული ნაკადი? მზარდი არის, რომ ველოდებით წელს, რომ უფრო შედეგიანი წელი გვექნება და უფრო მოიმატეს ტურიზმის ნაკადი. რაც შეეხება მაღაზიებს, სუვენირების მაღაზიას, ისეთ კვების ობიექტებს, სადაც ქართული ტრადიციული შეიძლება პური იყიდებოდეს ან ყველი, ასეთი ობიექტები თუ არის და როგორ ფიქრობთ, რამდენად აკმაყოფილებს მათი დონე სტანდარტს? არ არის ესეთი მაღაზიები, სადაც იქნება სუვენირები, ადგილობრივები, რომლებიც სუვენირებს დაამზადებენ და გაჰყიდიან. ეს აი როგორც არის ხოლმე სხვა ადგილებში, სხვა რეგიონებში. ეგეთი ადგილები თეთრიწყაროში მედი ვიქონიოთ, რომ აი ამ პროექტების დასრულების შემდეგ, რომელიც წამოწყებულია, ყველა ეს ასეთი ობიექტები თეთრიწყაროში იქნება. იქნება, კი. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ გაიხარეთ, მადლობა თქვენ. წარმატებებს გისურვებთ. დაგემშვიდობებით. თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტში ევროკავშირის მიერ დაფინანსებული მცირე და საშუალო პროექტების განხორციელება გრძელდება, რაც საბოლოო ჯამში იმედი მაქვს, რომ ხელს შეუწყობს რეგიონის განვითარებას. გადაცემაში ფერმა ახლა ჩვენი ჟურნალისტის თამთა წერეთლის მიერ მომზადებული არტიშოკი უნდა ვნახოთ. მე რომ შენხელა ვიყავი. მაშინ ხო ვიყავი შენხელა. ვიყავი? ხო და 30 წლის მერე შენს ხომ გაგდები შენხელა? გავხდები? და რა განსხვავება შოშორი? არაფერი. რა მნიშვნელობა აქვს ის მეტი ბალანი და ბურდღა აქვს თავზე? არაფერი. ხო ვარ, ჩვენ მეგობრები. ვარ? ხო და შეგვეციოს აბა სკაი სახარელა. ზმაბიჭებში და ჩაგრული მე ვარ სიმონა დონიძე, ექვსერი ჩემი სრულ და არ მიძინია ლოგი. უბედურად გადაგაჩემდი სათაფრასკებ მეტი წელი გამისაიმედი საფი გადარჩენა საღარველი. ხაეგენის ვესმეთი ზმარი ცომყელს მეფია გველი ვეცადე ვერ მოვიშორე ისე მეშალაფერი რა. ვარ ვაჟა დუმბაძე, ილარიონის შვილიშვილი. ბაბუა კაცი ცოტა შეიძლება ვთქვათ, რომ უხეში, მაგრამ უზომოდ კეთილი ადამიანი. ძალიან ბავშვების მოყვარული. ყოველთვის პატარა დანა ედვა ჯიბეში. სამხარეს ვაშლი კიდე ყველა შემხედებავს ვაშს გაუთლი და მიაწოდეთ და არ არსებობდა წვიმა მოვიდოდა და ბაბუა არ ჩამოსულიყო ჩემთან სკოლაში ხოლგი და არ წამოვეყვანეს სკოლიდან. რომ ბავშვები არ საწვიმარს ჩამოიტანდა და რაღაცა კიდე ცოტას გზაზე ვაწვალებდი. წყალ მოვდიოდი და მიყვიროდა ბაბუა ჩემს სახლში მოყვალ მამაშენს ვეთქვი ყველაფერს და ნახე როგორ დაგსაჯოსო. რომ ვიცოდი რომ არ ეტყოდა არაფერს. ძალიან უყვარდით. ესე მახსოვს ბაბუა. გამოხედებას პინძელო და ჯიგაწყალი მწყურია. გოგო ღვინო მომიდანა და რა ყოფილა გურია. შევხედე და ელდა მეცა და განასადმე ვიჩქარი. თითქმის 8 წელია მუშაობ როგორც ექსკურსია მძღოლი გიდი მუდარდუმბაძის სახლ-მუზეუმში. მუდარდუმბაძე გამოირჩეოდა თავისი უბრალოებით ამ ქვეყანაზე და მეც არ მინდა აქ მოსული სტუმარი დავხარჯო ციფრებით და რიცხვებით. დავხარჯო იმით, როგორც მე ვიცნობდი ბატონი უნდარის და ესე გავაცნო. მეც თავისი უბრალოებით. პირველ კლასელმა ბავშვმა მითხრა ერთხელ იცითო მე ნოდარდუმბაძის მეբები ელიკო და ილარიონში მე-16 გვერდზე ვარო და გავოცებული დარჩი ადაია ისწავლა ბავშვმა ახლა და უკვე ნოდარდუმბაძის მეբები ელიკო და ილარიონს კითხულობს მეთქი ლექსების დაუწერია ბავშვი ახლა გაზდა ბავშვებს სკოლის მოსწავლეებს აი ნოდარის სიყვარული და ცოტა ამაში ჩემი ბიზგიც არის რომ მეც ვაცნობ ბატონ ნოდარის მოვალთაობას და ღმერთო ყველას უსურვებ აი ნოდარის სიყვარულს ამ ქვეყანაზე. ბატონი ნოდარი აქ ჩამოდიოდა და ყოველთვის ვცდილობდი მასთან ერთად ყოფილიყავი და თვითონაც როცა კი მარტო იყო აი ეს მის მამი დაშვილს მე ვკითხავდა რომ წავიდეთო ეს ლაშის ღელეში წავიდეთო ვაჟავ ითევზავოთო აი ბავშვი თუ ხარო და ნოდარდუმბაძეს ჭალაში წამოწვებოდა მახსოვს რა კარგი სიტყვა თქვა იცით ეს მას ცოცხლებსო ამით ვარო მე დღეს ცოცხალიო მე გავიზარდე და დავფიქრდი ამ სიტყვებზე
რა იყო ეს სიტყვები, რატო აცოცხლა და ღელაში ჩასვლა და მივხვდი რომ ეს იყო ბავშვობასთან დაბრუნება. ჩავიდოდით გუბაზეულში ვითევზავებდი და პატარა თევზებზე მემაბრალი და აგი ვაჟაი ეს დაჭერილი აიღორჯოები ყველაო. დიდებს თვითონ იბრალებდნენ, პატარას მემაბრალი და მახსოვს უზომოს სიკეთით მახსოვს ბაბუაჩემი აქ დიდი ცაცხვი ჰქონდა, ცაცხვიზეჯი ბაბუალე ჟანკაზე წამოწოლი, ნოდარი კოინდარზე წამოწოლილი. ნოდარი გამოძახერდა ილარიონ დუმბაზე რო ის მოხვალ ჭგვაზე. არ მომიყვანო ნოდარია მაქანე ბაბუა გაწეხოდა აქედან კიდე. ჯერ ილიკო გარდაიცვალა, შემდეგ ბაბუაჩემი გარდაიცვალა. მახსოვს ის რომ ბაბუაჩემი ვერავიდა იქ გასვენებაში. მე გვტარი ილიკოს ნახვა არ შემიძლიაო. გზად გაიარა იქ და გაძახა იცი, გზაზე არის ილიკოს სახლი. ილიკო აწი ცოტა ხანში მეც მოვალ შენთანო. იგულისხმდა რომ იქ მეც წავალო ამ ქვეყნიდანო. აი გაოცებული ვარ. აი ნოდარი ალბათ ბავშვის ახმა ასეთი გონებაში იცით როგორ ახსოვს რომ ბაბუას მათ შუშის თვალი ჰქონდა და დილის წინ ჭიქაში ინახავდა. როგორ უწერია ეს ნაწარმოებში ჭიქაში თვალის ჩადება არ დაგავიწყდეს. ნამდვილად ასე იყო. ილიკოს საოცარი იუმორის მქონე ადამიანი იყო. მის გვერდით ვერ გაჩერდებოდით საერთოდ. აი ხელავი იუმორი ჰქონდა და ნაწარმოებშიც ასე არის. და ხშირად ბაბუასთვის მიკითხავს ეს ბაბუა მეთქი ქვევში მართლა ჩააგდია მეთქი აი ღვინის მოპარვაზე. არ ჩამიგდიაო, მაგრამ ილიკო ჩამოვიდაო ერთხელო და ქვევრებთანო. ნაწვიმარი იყო, თავი რო ეხურა ქვევს გადაჩოჩდა, ფეხი დაუსრიალდა და ნოდარდუმბაზეს მეტი რა უნდა და გამოიყვანა ეს რომ ღვინოს იპარავდნენ თითქოს და ილიკო ქვევში ჩავარდა. ესე ბაბუას ღვინო განთქმული იყო, ყოველთვის განთქმული იყო. ძალიან გაუბრალდა ორთავე ილიკო და ილარიონის ამდენიმე წლები არ ელაპარაკებოდნენ ნოდარის ამ ჩვენ ხელში გაზრდილმა ბაღანამ წინში როგორ დაუწერაო. საოცარი გაბრაზებული იყვნენ. შემდეგ ადგენდა შერიგების სუფრა გაუმართა ნოდარის ბაბუაჩემმა ილარიონმა და ლექსებს წერდა სხვათა შორის და ეს ლექსი მახსოვს მე ბოლო ხაზები ასე შერიგების შემდეგ ნოდარის გაუგზავნა ეს ლექსი ბაბუამ თბილისში ასე მთავრდებოდა იმდენამე ჩამოგიტან ვერ წაიღებს რიონი ახლა გემშვიდობება შენი ილარიონიო. ეს იყო ალბათ უკვე ბოლო ის წერტილი შერიგების ხელის გადახვევის და რა თქმა უნდა სიყვარულის. ალბათ გავარ იმაში რომ ბაბუასაც უყავდა ძალიან ხეების დარგვა უნდა ბალი მსხალი ბაბუას დადგული ცოლიკაური აღარ მაქვს მაგრამ წელს ჩავყარე უკვე 100 ძირი ციცკაცოლიკაური ყველა გავახარე თითქმის 200 ძირამდე ნერგი დავდგე გასულ წელში ბავშვებისთვის ვცდილობ რომ თითქმის რაც ამ მიწაზე კი შეიძლება მოიწიო ყველაფერი რომ მოიწიო მინდა რა ესე ალუბლები ძალიან კარგია ბავშვების მალინა ძალიან კარგია ამასაც ვცდილობ რომ მქონდეს მაყვალი მაქვს ოჯახის მაყვალი სახში რომ ოჯახს ეყოს კიდე კივი მაქვს იმისთვის რომ ოჯახს და თუნდაც ის ფეხოა რომ თელსოფეს ყოველთვის ხელს უწყობ რომ ჯე გულისთვის არის გადასარევი და თუ კი ვინმე ამის ან კამპოტს გააკეთებს ან ჯემს გააკეთებს ეს არაჩვეულებრივია ბავშვებისთვის აი გადაფხობზე ვფიქრობ კიდე წიწილები მოვიყვანო ყავს როხები ოჯახში ალბათ ჩემი ანდრიას და ანას გულისთვის გიორგი მაკითხავს კიდევ თბილისიდან ზაფხულში ჩამოდის და ნატურალურ ზედაყველი ბავშვს აუცილებლად წერდება. სახელებს ალბათ ჭრელი გაიტად მოფერებით რაღაც ფაგიზოსაც დავეძახეთ ილიკო და ილარიონის ფილმის შემდეგ. განათლებას კი ჩემი გოგონას თბილისში ვსწავლა და მაშინ გაგვიყიდია იმისთვის რომ ბავშვი ესწავლა ძალიან რთული პერიოდი იყო მაშინ. საბავშვების სტუდენტები იყვნენ და კი შეწირვია განათლებას ასე ვთქვათ. თქმა უნდა. და შეეწიროს. მეტი გზა არა. თქვენ აფუჭებს მე ვაკეთო. აფუჭებ ამ დროს. ამ დროს გავაკეთო რა. ამ ერთხელ გიგეთო.
ორჯერ ხარ ამფრ, დაამფრ. არასოდეს არ მიფიქრია, რომ გამოფენებზე ჩემი ნამუშევრები მეტარებინა. თეთრმა მხატვარმა ნახა ჩემი ნამუშევრები და მან მითხრა ასეთი რაღაცა, რომ ძალიან გთხოვო რა. ეს შენი სიამოვნებისთვის თუ აკეთებო, მოდი სხვასაც აჩუქე სიამოვნებაო, ეს ნამუშევრები გამოფენაზე წამოიღეო. ამის შემდეგ მათაც გამოფენაზე თავაზობენ ზოგჯერ, თუ იმასაც თავაზობენ, რომ ცოტა კიდე დაუმატე ნამუშევრებს და პერსონალური გამოფენა დააკეთო. თუ აი ადამიანში მუზა არ მოვიდა, ხო ეს ლექციები დაიწერება. ისევე ეს. შენში მოდის ისეთი რაღაცა არ დაგაყენებ, იცი? ყველაფერი საქმე შეიძლება მიატო, გეძახის რაღაც გააკეთო რა. ვერ გაიქცევი მას, უნდა გააკეთო. ყველა ადამიანში ცხოვრებაში აქვს რაღაცა გარკვეული ტკივილი. ჩემი ტკივილი როცა მოვა, აი ავდივარ ჩემ ნამუშევრებს. დავიძები, შეხალით შევეხები, ნახულობ ყველას მოვეფერები. ისე გათამივლის ეს ყველაფერი ტკივილი, რომ ვერ წარმოიდგენთ. და თუ ეს ნამუშევრები ჩემში არ იქნა, ჩემთან არ იქნა, ამიტომ ძალიან გამიჭირდება ცხოვრება ამგვარად გარეშე, ამიტომ არ ვიყავ. დაწყენის არის სოფელი იცლება და ხათთა ჩვენი სიამაცის ბრალი არის. აქვს იუმორი, მაინც ინარჩუნებული გული ხარ და გონი ეს ძინაწლები ამ იუმორით გააქვთ მაინც. დღევანდელი სოფელი რაღაცით გავს, მებები ალიკო და ელეონის დროინდელ სოფელს სიკეთით გავს, სიყვარულში გავს, მობძანთში გავს. აი სულ მახსოვს ბაბუას დანაბარები, რომ ბაბუა შენ ოჯახშო ღვინო ყოველთვის გექნებაო, ცივი ჭალის ნაყტეხიო და ჭიშკართან მოსულ კაცზე მობძანდე არ დაგენამოს. სწორი კვებით რძის ხარისხის გაუმჯობესება. პირუტყვის საკვები ეს არის ფაქტორი, რომელიც დიდ გავლენას ახდენს რძის ხარისხსა და რაოდენობაზე. ძროხის კვების ნორმები უნდა ითვალისწინებდეს ასაკს, ცოცხალ მასას, პროდუქტიულობის დონეს და საქონლის ფიზიოლოგიურ მდგომარეობას. მარცვლეული კულტურებისა და კრახმალით კონცენტრირებული საკვების კომბინირებით შესაძლებელია მივიღოთ მაღალი ხარისხის რძე, რომელიც დიდი რაოდენობით ცხიმებსა და პროტეინებს შეიცავს. ერთი საკვებიდან მეორეზე გადასვლა ახლის დამატება უნდა ხდებოდეს თანდათან, რათა საქონელს არ შეექმნას დისკომფორტი. აუცილებელია ქერის გამოყენება საკვების ნარევებში, რითაც მივიღებთ ყველის წარმოებისათვის საუკეთესო რძეს. ეს ხელს უწყობს შობადობის მომატებასაც. ლუდის ანარჩენი, ეს არის ლუდის წარმოების ნარჩენი მასა, რომელიც მიიღება ჭვავის ალაოს ხარშვისა და დადუღების შემდეგ. იგი შეიცავს მარცვლეულის გულისა და კანის ნაწილებს, რაც კარგად გამოიყენება საქონლის საკვებად, როგორც ნედლი, ასევე მშრალი სახით. ეს საკვები შეიცავს დიდი რაოდენობით ცილას, არის მაღალი კვებითი ღირებულების და ხელს უწყობს რძის რაოდენობის გაზრდას. თანამედროვე მერძეული ჯიშის ფურებს შეუძლიათ ლაქტაციის პერიოდში 1000 კილოგრამზე მეტი რძის ფორმირება და გამოყოფა ყოველ 100 კილოგრამ ცოცხალ მასაზე, ხოლო უხვად მეწველ ფურებს იგივე ცოცხალ მასაზე შეუძლიათ გამოყონ 3000 და მეტი კილოგრამი რძე. დღევანდელი ფერმა ამით დასრულებულია. ჩვენ ერთმანეთს მომავალ კვირას პირველი არხის ეთერში პირველის 15 წუთზე შევხვდებით. მანამდე კი არ დაგავიწყდეთ, შემოვერთით ჩვენს Facebook-ის გვერდს, სადაც შეგვიძლია საუბარი გავაგრძელოთ ჩვენთვის საინტერესო აგრო საკითხებზე და ამასთან მოусმინეთ რადიო გადაცემას ჩვენი ფერმა. რადიო პირველი არხის ეთერში ტალღაზე FM 102.4.